რა არის საჭირო ფარისებრი ჯირკვლის სრულყოფილი გამოკვლევისთვის? მე ვარ ენდოკრინოლოგი ელგა გიორგაძე და წარმოგიდგენთ საინფორმაციო ვიდეოების ციკლს ენდოკრინოლოგიაში. ფარისებრი ჯირკვლის მდგომარეობის სრულყოფილი შეფასება რამდენიმე მიმართულებას მოიცავს, რაც გულისხმობს ჰორმონალურ, იმუნოლოგიურ და ინსტრუმენტულ კვლევებს. ჰორმონალური კვლევის ფარგლებში ვენიდან აღებულ სისხლში ისაზღვრება თირეოტროპული ჰორმონი, თავისუფალი თიროქსინი და თავისუფალი ტრიიოდთირონინი. განვიხილოთ, როგორია ის ჰორმონული ციკლი, რაც ფარისებრ ჯირკვალს აკავშირებს თავის ტვინთან და განაპირობებს მის სწორ ფუნქციონირებას. პირველ რიგში, უნდა აღვნიშნოთ, რომ თირეოტროპული ჰორმონი არ არის ფარისებრი ჯირკვის ჰორმონი, მაგრამ ასრულებს უმნიშვნელოვანეს მარეგულირებელ ფუნქციას მისთვის. ის თავის ტვინში მდებარე ენდოკრინულ ჯირკვალ ჰიპოფიზის მიერ გამომუშავდება. თიროქსინი და ტრიიოდთირონინი კი წარმოიქმნება უშუალოდ ფარისებრ ჯირკვალში თირეოტროპული ჰორმონის დირიჟორობით. თუმცა თავად ფარისებრი ჯირკვის ჰორმონებიც განსაზღვრავენ თირეოტროპული ჰორმონის გამომუშავების დონეს, რაც უარყოფითი უკავშირის პრინციპით მოქმედებს. კერძოდ, თიროქსინის და ტრიიოდთირონინის შემცირება იწვევს თირეოტროპული ჰორმონის მომატებას, რათა ამით გაიზარდოს ფარისებრი ჯირკვის სტიმულაცია და ჰორმონები მეტი რაოდენობით გამოიყოს. ხოლო T4 და T3-ის მატება აქვეითებს თირეოტროპული ჰორმონის გამოყოფას, რაც ფარისებრი ჯირკვლისთვის არის სიგნალი, რომ მან უნდა შეამციროს ჰორმონების წარმოება. ლაბორატორიული ნორმები სამივე მაჩვენებლის შემთხვევაში დამოკიდებულია ასაკზე, ორსულობის პერიოდზე, გამოყენებულ საზომერთეულზე და შესაძლოა განსხვავდებოდეს ლაბორატორიების მიხედვითაც. ამიტომ მიღებული მაჩვენებელი უნდა შედარდეს იმ ლაბორატორიის ნორმის საზღვრებს, სადაც ჩატარდა გამოკვლევა. საბოლოო დასკვნისთვის კი კვლევების პასუხები განხილული უნდა იქნას ენდოკრინოლოგის მიერ ერთობლიობაში. ჰორმონალური გამოკვლევების მიზანია შეფასდეს გამართულად ფუნქციონირებს თუ არა ფარისებრი ჯირკვალი, არის თუ არა ისეთი პათოლოგიური ცვლილებები, რაც საჭიროებს დამატებით ყურადღებას და ასევე შეფასდეს მიმდინარე მკურნალობის შედეგები. იმუნოლოგიური კვლევა მოიცავს ფარისებრი ჯირკვის სპეციფიკური აუტოანტისხეულების რაოდენობის დადგენას ვენიდან აღებულ სისხლში. ანტისხეულების გამოკვლევის მიზანია ფარისებრი ჯირკვის ფუნქციური დარღვევის აუტოიმუნური ხასიათის დადგენა, რაც განსაზღვრავს მკურნალობის მიმდინარეობის თავისებურებებს. აუტოიმუნური დაავადების დროს იმუნური სისტემა, რომლის დანიშნულებაც ორგანიზმში მოხვედრილ უცხო სხეულებთან ბრძოლაა, შეცდომით თავს ესხმის საკუთარ უჯრედებს და იწვევს ქრონიკული ანთებითი პროცესის განვითარებას, ორგანოს ქსოვილის დაზიანებას და მისი ფუნქციის მოშლას. ნორმის საზღვრები ამ შემთხვევაში შესაძლოა განსხვავებული იყოს ლაბორატორიების მიხედვით. ფარისებრი ჯირკვის კვლევის ბოლო აუცილებელი კომპონენტი მისი ულტრასონოგრაფიაა, იგივე ეკოსკოპია. მეთოდი გამოიყენება ფარისებრი ჯირკვის და მისი მიმდებარე სტრუქტურების ვიზუალიზაციისთვის, რათა დაფიქსირდეს ორგანოს ზომის, კონტურის, ქსოვილისა და სისხლძარღვების ცვლილებები და მოხდეს პათოლოგიური კვანძოვანი წარმონაქმნების აღმოჩენა. ასევე შეფასდეს ცვლილებები დინამიკაში. სხვადასხვა სიტუაციებში შესაძლოა საჭირო გახდეს სხვა დამატებითი კვლევებიც, როგორიცაა სკანირება, ბიოპსია, კალციტონინის განსაზღვრა, თირეოგლობულინის განსაზღვრა. მომდევნო ვიდეოში განვიხილავთ ყველა ამ კვლევის შედეგების სავარაუდო ინტერპრეტაციებს.